Vin cuense tu dira met quas culiga opos danama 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 ti dividori danama. Kao Marius, machojes. Ჩვენს მას ბონდოს გაგიმარჯოს. როგორც მეგობარს გლოცავ, იცოცხლე, იხარ და იბედნიერე. აგერ მახუსთანაც ვიჭურავი შეზე და მიხარია რომ გიცნობ რა და მიხარია რომ მახუს მეგობარი ხარ. იხარ და იდეგძელე. კარგად იყავი. ბონდო ჯიგარო, მაგრამ დღეს ვიგეთ ყველაფერს. ხო, კარგს თავისთავად.